Ani შემდეგი თემა გახლავთ გამოცდები. Მიუხედავად მსოფლიოში მიმდინარე თუ საქართველოში მიმდინარე სხვადასხვა პროცესებისა, ყოველ წელს ჩვენ ყავს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ადამიანები, აბიტურიენტები, რომლებიც იწყებენ ახალ ცხოვრებას, აკეთებენ ახალ არჩევანს და წელსაც 2022 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია დაწყებულია 4 აპრილამდე ის კვლავ მიმდინარეობს და რა თქმა უნდა ონლაინ. Radcan online mi-am tine rob, salem nici slovan. Cam avut crot, pe la platforma romelit să măguet odeba online, da, aeronul centris web curzete, salem nici slovan, nici snobari, abiturienta, bisot, sau mai lăsați auțile, bătuna ca e snot, da, dar arcen si ahleb, ze rad sunt aicot, ne-am abiturienta, ma cam avut te bisci, sa ahleb, ca sa faci 30 și vi s-au oprept, aeronul cam avut te bis centris director, ta Sofia Gorgote, sta ne tat, măge salme, bis salme, bis salme, bis salme, bis Sofia, didi mad lobarom, tradiția sa arvar guet, da. Els ra ძირითადი სიახლეები აქვთ აბიტურიენტებს გარდა იმისა რომ უკვე პირველი წელი არ არის რაც ონლაინ გადაინაცვლა ბერმა პროცედურა. Კი ბატონო, ვისაუბრებთ აუცილებლად სიახლეებზე, მაგრამ მანამდე თუ არ დავრეგისტრირდით ეს სიახლეები ჩვენ არ შეგვეხება, ასე რომ ვინაიდან უკვე ცოტა დრო არის დარჩენილი, მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო აბიტურიენტებს რომ გააქტიურდნენ და აუცილებლად დარეგისტრირდნენ. Აქტივობა ვერ ვიტყვი რომ დაბალია, თუმცა შეიძლება რომ უფრო მაღალი აქტივობა იყოს ამ დროისთვის. 4 აპრილს უკვე რეგისტრაციის ბოლოა და ჩვენ მათ მოუწოდებით რომ მარტის ბოლომდე დარეგისტრირდნენ, რომ ბოლო დღემდე არ მიიყვანონ ეს პროცესი. ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ უკვე რეგისტრაციის პროცესი გაიარონ და აქვე მინდა ვთქვა რომ აი ვიცით სავარაუდო რაოდენობა. დიახ, სავარაუდოდ ვიცით დაახლოებით რამდენი. Შეიძლება ითქვას რომ ნუ ბოლო წლების სტატისტიკას თუ გავითვალისწინებთ, რასაც მოველით იმის ნახევარი დარეგისტრირებულია, ცოტა მეტიც, მაგრამ გვინდა რომ უფრო მეტი დარეგისტრირდეს. დიახ, ესეთი ის არის შვევა რომ დარეგისტრირდეთ, მაგრამ ძალიან მიხვდეთ რომ ეს ასე არ გააკეთონ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ელექტრონულად მიმდინარეობს, შეიძლება შუქი წავიდეს იმ დროს, შეიძლება კომპიუტერს რაიმე პრობლემა შეექმნას, ასე რომ ბოლო დღემდე ნამდვილად და აუცილებლად მინდა ვთქვა ასევე იმას მაგისტრების კანდიდატების რეგისტრაციაზე და საგრანტო კონკურსზე. აქ კიდე ცოტათი ისეთი დაბალი აქტივობა შეიმჩნევა და ამიტომ მინდა შევახსენო მაგისტრობის მსურველებს, რომ რეგისტრაცია მათთვისაც იგივე თარიღში მთავრდება 4 აპრილს და საგრანტო კონკურს რაც შეეხება, ბევრმა შეიძლება არც იცის, რომ ეს არის შანსი, რომ მოვიპოვოთ გრანტი. მაგალითად, თუ ერთიანი ეროვნული გამოცდების შარშან ჩავაბარით, მაგრამ გრანტი ვერ მოვიპოვეთ, ან მოვიპოვეთ გრანტი 50%-იანი და გვინდა გაუმჯობესება, ჩვენ გაძლევთ ამის საშუალებას. Ერთი გამოსვლის საშუალებით შეგიძლიათ გრანტი მოიპოვოთ წელს, თუ შარშან არ მოიპოვებით. ამიტომ ეს არის ესეთი საგრანტო კონკურსი ქვია. ასეთ და ამიტომ თუ ვინმე არ იცოდა აქამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვთვლით ჩვენი ვებგვერდის საშუალებით და შეხვედრების საშუალებით ამაზე ინფორმაცია გავავრცელოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გაწვით ინფორმაციას, რომ აი ამ გამოსვლისთვის შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და გრანტი წელს მოიპოვოთ, თუნდაც მეორე ან მესამე კურსზე. ბატონო, ვიცით რომ ყავს სტუდენტები სპეციალური საჭიროების მქონე სტუდენტები, თუ არის აბიტურიენტები, უზურვებრო სტუდენტები გახდნენ. Რა როგორ მოემზადეთ ამისთვის და როგორ იქნება მათი ადაპტაცია? Ყოველ წელს რეგისტრაციის დროს ჩვენ გვაქვს გრაფა, სადაც სპეცსაჭიროება უნდა მონიშნოს აბიტურიენტმა, თუ ამის საჭიროება აქვს. Ასე რომ რეგისტრაციისას ამაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება, მონიშნოს სპეცსაჭიროება და შემდეგ გარკვეულ ვადაში ეს ვადები ცნობარი 2002, მადლობა რომ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი აქ არის გაწერილი. ამ ვადაში უნდა წარმოგვიდგინოს ფორმა 100. Შემდეგ სპეციალური ჯგუფი, სპეციალისტებით დაკომპლექტებული, განიხილავს ამ მოთხოვნას და შესაბამის პირობას უქმნით აბიტურიენტს, რაც მას ეს საჭირო. Ან მათ პრობლემები არ აქვთ? Მათ პრობლემები იმ მხრივ, რომ ჩვენ მათ შეგვიძლია ვთქვა, თუ ბრაილი შრიფტი ჭირდება, ბრაილი შრიფტით უბეჭდავთ ეს, თუ გაზრდილი შრიფტი ჭირდება, თუ განსხვავებული სავარძელი ჭირდება, იმიტომ რომ ვთქვა, იქ მოტეხილობა თუ არის, ასე შემდეგ ამ პირობებს უქმნით, თუ ჭირდება, რომ სრულიად ცალკე იყოს ოთახში, ანუ მსგავსი პირობები, რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ დავუკმაყოფილოთ. რადგან გამოიკვეთა ასე ვთქვა, თავისებურება ქართული, რომ ცოტა ვაგვიანებთ ხოლმე რეგისტრაციას და ვიცით, რომ 4 აპრილს სრულდება, დაუშვათ თუ დარჩა მაინც რაღაცა საგნის შესვლის ან რაღაცა სხვა ცვლილებების საჭიროება აბიტურიენტს. ეს 9 პარასკევიდან აქვს თუ არა ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ხო, უცებ შეიძლება სხვა ხასიათზე გაიყვიძოს, აი, და ეს რა ვაიმე. Ანუ რისი შესაძლებლობაც არ ექნება 4 აპრილის შემდეგ, ეს არის
ქალაქი რომ შეცვალოს, სადაც უნდა გამოსდეს ჩაბარება, ასევე მის პირველ ეტაპზე პირადი მონაცემები შეყავს, ქალაქს ირჩევს და ასევე გამოსდეს ჩაბარების ენას და საგნებს. მაგრამ თუ მაგალითად მოვინდომე სხვა სპეციალობაზე ჩავაბარო, სადაც ვთქვათ matematica auzilebeli, an fizica auzilebeli, da, ara maxar ceuli. Es șemizlia, ucoi tot hmet aprilam de davamato. An șefțual, an afșalul, ragața canita, es davamato. Tu ți-ai registrat, e gaulili unde am condes tot hmet. Auzileba, tu gaulili, ara maxar șem de get apse, vegar gata, vada, vera pe șturi davamato. Mai sunt auzi ameți arcevitia, sagani, hor, ați daimat, abeuri ragața. Ho, ai rat siahle, zem, kit, het, ak, ari șem de gisiahle rom, cartul e în da literatură, da, uțhouri, în arceba. Ziritat saval de bulo sagnebat, mesame saval de bulo sagnebat, arcevanis, nusha gaizerda. Titeul programului este adrei o istorie, sada matematica șoris arcevani, mimartul e obis mihalit, ehla gaizerda este arcevani, da, upro, se tocat raval peruani, sagnebis, arceva șeuzliat, es o laperi aris snobarși. Sa certificat, masta au lebel ta registrația, zeci minda, kit hot, am asta dacă au și rebe tu aris romas. Masta au lebel ta registrația, am ce mogehse nebat anu, es გამოსებით ადგება როგორც მსურველი მასწავლებლების მსურველებისთვის, ასევე უკვე არსებული მასწავლებლებისთვის, ვისაც სურს აიმაღლოს სტატუსი, ასევე წელს პირველად გვექნება გამოცდა აზერბაიჯანული ენოვანი და სომხური ენოვანი მასწავლებლებისთვის, რომლებიც აზერბაიჯანულს და სომხურს ასწავლიან როგორც მშობლიურ ენას, ანუ მათი რეგისტრაცია და ასევე სპეციალური მასწავლებლის საგამოცდო რეგისტრაცია დაიწყება, ვფიქრობ, უკვე კვირის ბოლოს, ასე რომ ამ კვირაში ყურადღებით უნდა იყოს. Მასწავლებლის გამოცდა შარშან ჩატარდა პირველად, იმისთვის რომ მათ ეს არის უმაღლესი სტატუსი, ხო? თუ არა? ეს არის უმაღლესი სტატუსი, ეს არის ასე ვთქვათ, უფროსი მასწავლებლის შემდეგ კიდევ შეიძლება იყოს სამყარო და მენტორი, მაგრამ პირველად დაიწყო შარშან ეს გამოცდა, ამიტომ ჯერჯერობით აი ამ სტატუსის მოსაპოვებელი გამოცდები იქნება წელსაც. ასე რომ ყველა შემთხვევაში კვირის ბოლომდე ჩვენს ვებგვერდზე აუცილებლად თარიღს გამოვაქვეყნებთ და დაიწყება კიდევაც რეგისტრაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ანაზღაურება დამოკიდებულია ამ სტატუსზე, ხო? სტატუსის ამაღლება იწევს ანაზღაურებას. რაიმე კიდევ არ გამოგვჩეს, ერთი წუთი გვჩება და აბიტურიენტებისთვის მიუხედავად იმისა, რომ აი მართლა ყველა ინფორმაცია ხელმისაწვდომია, თუნდაც ამ ვებგვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებულია, გამოცდებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდი, მაინც არის ხოლმე რაღაცა აი ნერვიულობა, თუ არ ვიცი, მუდმივი ხელვა ახლოს, ამას რომ აი ჯერ პროგრამების არჩევა, შემდეგ ეს საგნების მითითება და ასე შემდეგ. ღია კარის დღე არ იქნება, აი რო არის ნერვიულობები. და მეთქვა ზუსტად, რომ ყოველ ხუთშაბათს გვაქვს ღია კარის დღეები აბიტურიენტებისთვის. ამ ხუთშაბათს მაგალითად ისტორიას, ვისაც აბარებს, კონკრეტულად ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელი და მისი ესე ვთქვათ სპეციალისტები გასემენ მათ კითხვებს პასუხს, ასე რომ შეუძლია ჩვენს ვებგვერდზე და ფეისბუქ გვერდზე ნახონ ეს ბმული და ხუთშაბათს შემოგვიერთდნენ. Da, am registrația unul, tu pirda prișe uzliat, mă uite. Mult de pirda prișe uzliat, ce mă uite. Asta e uzliat, Ghiab mulis dre. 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 Ghiab mulis dre.